ცალკე გასახდომი და მოსამატებელი პროდუქტები არ არსებობს, მთავარი კალორიებიაო და აზრი არა აქვს რას ჭამო, ძალიან ბევრი ესეთი ვიდეო ვრცელდება დღეს და რეალობაში პირიქით არის რა დამტკიცებული, აი ძალიან ბევრი რაღაცის თქმა შეიძლება და მარტო ერთს გეტყვი, ანუ ცილების და ნახშირწყლების კალორიები რამდენად განსხვავდება. მაგალითად, მარტივი ნახშირწყლები ზრდის მადას, ვეღარ ვაკონტროლებთ მადას, მარტივად გამოიმუშავებს დიდი რაოდენობით ინსულინს ორგანიზმში, რაც პირდაპირ ცხიმის გროვების ერთ-ერთი მთავარი მიზეზია, იწვევს სხვადასხვა დაავადებებს, იწვევს ღვიძლის გაცხიმოვნებას, დიაბეტს და უამრავ უბედურებას და ცილის კალორია პირიქით გვეხმარება მადის კონტროლში, ცხიმის წვას და ორგანიზმის პროცესებს უფრო ეფექტურს ხდის, უფრო ძნელი მოსანელებელია და თვითონ მონელებაშიც კი კალორიები იხარჯება, ანუ ერთი კალორია ცილა, ერთი კალორია ნახშირწყალი ვერასდროს ვერ იქნება, ანუ შენ რო შეჭამო სიტყვაზე 500 კალორია ქათმის ხორცი და 500 კალორია ტორტი, ეს ერთნაირი ვერ იქნება, ეს გაიაზრე და გირჩევ რომ ჯანსაღად იკვებე.